ზდ ბანდა. მოგესალმებით, ზდ ბრატვა. მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდით TikTok რეაქციები და დღეს ჩვენთან ერთად არის უპროფესიონალესი მოთამაშე რევაზ ნაჭყებია. გამარჯობათ ხალხო, მოგესალმებით. ესე მგონია რომ რაღაც სპორტი უნდა წავიდე. მგონია რომ ეხლა დვალიშვილი გამოვა და ავიდანვე ლაიქი არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება, რევაზას არხიც აღწერაშია, სადაც ძალიან მალე დაიდება ძალიან მაგარი ვიდეო. აა ბოლო ჯერ ხედავდეთ ამ ადამიანს გაულაიქეთ. კაროჩე, რევაზის ვიდეოში შეიძლება მომგუდონ ან რაღაც ტრამვა ამკიდონ. არა მარტო მე, ძალიან ბევრ ადამიანს და გადადით რევაზასთან და დახედეთ ვიდეო დაიდო თუ არა. ვიმყოფებით TMG ზონაში, რომელიც გაიხსნა ძალიან ახალი არის, ანუ იმენა ფრეში. და დავით აღმაშენებელზე ვიმყოფებით, მეგობრებო, დავით აღმაშენებელს ერთი დახრილი ორი, მაგრამ დავით აღმაშენებელზე ვიმყოფებით და ნებისმიერ აპლიკაციაში იქნება ეს ნებისმიერი ტაქსის აპლიკაცია, სადაც ჩაწერთ TMG ზონას, ავტომატურად ამოგიგდებ და შეგიძლიათ მოხვიდეთ, მეც აქ დაგხვდებით და ჰოთ-დოგი თქვენ უნდა იქისროთ. კაროჩე, წავედით, გადავედით TikTok-ებზე და ლაიქი, subscribe-ი არ დაგავიწყდეთ. დიდი ნახვი. შენი დიდი ნახვი გაკვეთილი კარგად იცოდი და მაინც ორიანი დაგიწერ. ეს ლეგენდა ცოცხალია ისე რა, ცოცხალია. ერთი რომ შეგვაგილ კი არა, არა. არა, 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 რატომ ნოგრიშა არ გინდა? ბოლოს ნახე იქ გადაცემაში გააჭედინეს. დავხვრიტოთ. ეხლა მე ძალიან ამ კაცს სერიოზულად ვერ აღვიქვამო, რატო ძმა? იძიწე საყვარლები აერია. შემთხვევით. რა, ლაშანდები. არა მახოკი არა ლიპარტი ამობესო. აა ვერ მივხვდი. Va Modric, va. Señoras y señores, va Blita a Vini. ოპა! ბენზემა! სად გააცრის? გოლდენ. აი ნიჭიერი ბავშვი. აუქროს ტვინი ძმა. აუ რა კაცი. მაგ რა ევასება ჰასკი. ხო, ტობი ჩემი მე მაგრამ ეცოდებიან. ჩემი ტობი ჰასკია და ვიდეოებში დიდი ხანი არ გამოგიჩენია. ხო. ბიჭო, აქ ვარ და აქ უნდა მოვიყვანო. ერთ ვიდეოში მოვიყვანო. ერთ ვიდეოში უნდა მოვიყვანო, უეჭველი. YouTube-მა დაუკომენტარა and we are crying. ხო არ მონეტიზაციას მოამატეთ ძმაო ცოტა საქართველოში. ხო, 1-3 ევრო დააყენეთ 1500. თეთრებს რო გვიხდით. შენ ხარ. ბარიატრიამდე. შეხე დალო იმე ლოქენი გაკეთებული ძმა. ბენზემა იმენა ხოჩი არის. რატო იცი ხოჩი? არა, რატო? 16 წლის ბავშვთან ქონდა კონტაქტი. 16 წლის ხო, უბაზრებინა რომ არასრულწლოვანთან ქონდა ხო. ერთხელ რო გიღალატებს ავშვათ მეუღლე და ამის გულიზე ოჯახი დაანგრიო და ბავშვს მამა დაუკარგო, მე ვთვლი რომ ეს არ არის. თაკო გაიგე? თაკო. არ ვიცი ხო, თაკო, რა ვიცი, კაცები ვართ რაღაც თუ გაიგულავა, არა, არ უნდა დაანგრიო ოჯახი. დღეს მილოვასთან რო იყავი, გახსოვს? მერც გეფიცები, ანუ რო იცოდე, ჩემი არ არის. ჩაუდი. მეთქი უკვე ხო ასე რომ ვიდეო დაიდო და შემოვიდა ხო ჩემი გავხიში უცებ. როცა ჩემმა ფარმულმა ანგელოზმა დაინახა ჩემი დასახული მიზნები. მესი და მეორე ადგილოსანი ფეხბურთელი გაიჩნდა. მეორე ადგილოსანი? ხო. აა, რონალდო პირველი? იასნი. ჩემი კაი. გაუვარდა ძმა. იმ ერთი გაბაროტებული ლექტორის საგანი საბოლოოდ მაინც ჩახურა. რატის ბარქორი? როგორ ახარ? რატი არ ვარ, მაგრამ ანუ რო არ ორი წამი, ერთი წამი. რო არ გაგიტყდესო უსმინე თან და მოდი რატიო. ნატი მოდი შენც გული არ დაგ. გული არ რატი შენც არ დაგწყვეტ გულსა ეს ნატახტარის ლიმონი. ზდაროვა, გაუმარჯოს, პროსტა ფოტოებს აღარ ვიღებ მე. ეს ხო იცი რა არის? სიგნების სისივრალეს ხო მე ხო იცი პირველი ღამე რო იქნებ ეს რო გამოდიან აა ხიდაში არის აი ქორი. ქორი არა ბიჭო, მგონია რომ აი ასტერიქსი და ობელიქსი რო იყო ხო იცი აი ქვაბში რო ჩავარდ, ეს ჩავარდათ რაღაც ენერგეტიკულის ქვაბში. სულ ხოძია ძმა, ანუ სულ რაღაცა იმ ანუ შეუძლია რომ ბათუმში ფეხი ჩავიდე. კი. კი. ხიდა ჩელენჯს გთავაზობ. რა ჩელენჯი? ბათუმში ფეხი თუ ჩახვალ 2000 ლარს გირიცხავთ. Google Maps-ზე დაიცავ ნახო. არ არის შეუძლია. 2000 ლარის არა ბიჭო, ბათუმში ფეხი ჩასვლა ხო არ გადავ ერთი წამი. რამდენი დღე? 87 კაროჩე, საათი. ერთი კვირის განმავლობაში ბათუმში თუ ჩახვალ ფეხი, ამ ვიდეოს დადები. აბოზარი 5000 ლარს გირიცხავ. 5000 მიცემ ფეხი თუ წავა. ფეხი თუ ჩავა ერთ კვირის განმავლობაში ბათუმში. ხიდეში, კაროჩე, აგერ მთაზე გადახვალ. დაურეკე აბა, დაურეკე. ხიდეშ, TMG-ს ვიდეოს ვიღებთ ეხა. კაროჩე, რევაზამ ესეთი რამე გააძრო რა. ხიდეშაო ფეხით თუ წავა ბათუმშიო, 5000 ლარს მივცემ. აა ფეხით არა, იმით წავალ, ჩავალ. 5000 ლარს გაძლევ, თუ ერთ კვირაში ჩახვალ. არა, ბიჭო, რა ფეხით ფეხი ხო, რა ერთ კვირაში ჩავალ, ბიჭო, რა ჩავალ. ორი კვირა? ვერა, ბიჭო, არ უნდა მოწყდე ყველაფერს და ეს რა 5000 ლარი ვეშ. 10000? არა, ბიჭო, არა. 20. 20 20 20. არა, არა. კაი, ძმა 30. 30? არ მინდა ძმა. კარგი. მომხმრები, ან მინიმუმ 160 IQ თუ რაღაცა და რატო აჯვა ბიჭო ჰიტას, აი რა უნდოდა? მე არ ვემხრო. ჰიტა, we love you. აა, კეთილებში გაიჩნდა ჰიტა ჰაკერად კიდე ეს ბოსტონის ბანკის ფილიალი მე არ წკა. მენახავს. არ გინახია გუშინდელი? ნუ უყურო. აუ, რათაც დავასპოილერე, კაროჩე, ეს ბიტკოინის აპარატი. გვაგინებენ? ვისაც არ უნახავ. ბიტკოინებიც ჩვეულებად მოიპარეს, გამოვიდათ ყველაფერი და ეხლა შენ. რა გინდა ბაბუ არ მე მიყვარს რომელი, კაი, რომელი მანქანა მოგწონს? შენ რომელი გყავს? BMW, აბა რა, შენ საიდან იცი რა და? BMW. კომენტარებში წავიკითხე. და შენ ხო გორის მერი ხარ და. გავხდები. BMW, იმიტომ ყავს, რომ ვაშლები კარგად მიაქვს. აი. ესე გადააბამს ხოლმე ზემოთ თოკით. ვაშლით სავსე იმაში. ეზოში უტომარას და მეგობრებო, ესეთი რჩევა არის. უნდა ვთქვა რა. მიდი. აი უეჭველი უნდა ვთქვა რა. ღადაობა ღადაობაში, მაგრამ ეხა რო დაურეკო, აი ეხა მოდი. გორში ხო ცხოვრობს, უსმინეთ ეხა. არ ეს მოიცა, მოიცა. დოთიაშვილს გული რო აქვს, აი ეხა ნახე დაურეკო. არა ძმა ზე კიდე ხარ. ტიპს ვუთხარი, გადაღება მაქვს თქო და გორიდან უნდა ჩამოხვიდე თქო და დედას ვფიცავ, რომ ვიდეოც არ უკითხავს ძმა. ჩემ არხზე ხო, პირდაპირ მოვდივარო ხო? მანდ ვარო. ბიჭო, ისეთი ტიპია, რომ ეს ეხა რასაც ებაზრებიან ამას, მასეთ რაღაცებს არ ეტყვის, ანუ არ დაუწყებს რა ღადაოს და აწი დოთიაშვილს ვინც სტრიმზე ესე გაეღადავება. ხო. ავალთ ჩვენ რა. იასნია დავადგებით და დოთი, ძმა ძმისთვისაო, შავი ზღვისთვისაო, ტელეფონი აიგე. <laughs> ასეთი რო ყავს, მეტი რაღა უნდა გინდოდეს. ნეტა ბიჭებს არ გაუტყდება რო ჩაუჯდე? ცე. ცოტა. რა ხდება აზრი? რას აკეთებ ძმა? რას? შეგეშალე, ჩემი ძმა, სად ჯდები? ეს იანდექსი კი არაა, ძმა. ცოტა გააკეთე. <laughs> დაალაიქეთ ეს ვიდეოც. ოპა, როდინდელი. შე აქ რა ახალგაზრდა ხარ? დავბერდი თუ რისით მაგინდა ძმა? ბიჭო, უფრო შეღვინდი. დავღვინდი ხო? აა ეს არის TMG ზონა. 10000 ლარიანი პისის გათამაშება მიმდინარეობს ამ მომენტში მე 259000. 300000 რომ ხელ ქუდს იხსნი. და ეხლაც მოვიხსნი. 300000. კაი, 300000 იყოს. ის მოგება ვისაც გინდათ, მსგავსი ედითები ან სხვა ედითები უნდა დადოთ TikTok-ზე, მოთაგოთ TMG Zone თბილისი და ნიკუშა კალიჩა 4 და #TMG ზონა დააწეროთ და შეიძლება 10000-იანი პისი თქვენი გახდეს. ასე რომ ბევრი ედითები დადროპეთ TMG ზონაში ვინც მოხვალთ, პლუს ერთ ბილეთს აგდებთ ყოველ ერთ საათზე და მობრძანდით. აქაც შანსები ემატება და აგერ რევაზამაც ჩააგდო და შეიძლება გათამაშების ვიდეოში. რო ამოვიდე ღმერთს გეფცები, აქ ვიცი, მე არ წავიყევ, აქ ვიცი TMG ზონაში მაგაზე გავათამაშებ. ბაზარი არა. ოპა, დოთიაშვილზე რას ამბობდი წეღან? გავაფორმებ დღეს თქვენ. დოთი, ლიმონი აიღე პირში? რა ქნა შეხედი, საღა შეხედი, უიბი გამოართვა. თანხია ჩაკიდებული. გორის ვაშლი არ ედო კიდე კაი პირში. არა, ვაშლს მერე აქეთ ჩაუდებდა. ოპა, ეს სად გაიჩითა ჩემ გვერდზე აქ? გახედე რა? ეს გოგო მახსოვს მამა ფლექს სიმღერებზე მეშლება. ხო. ეხლაც მამა ფლექსი უდევს, ხო? თუ კირამესის თუ მეშლება? კი, არა, მამა ფლექსი. არა, ხო, მამა ფლექსი. მამა ფლექსის ტოპ საპორტერი. აუ, ეს რა. მე მინდა სამი კმარი. ერთი ბოზი. გული დიდი. ერთი კმარი. დოთიაშვილი უკვე არის ერთი. მილოვა? მილოვა? რიგალა რა გინდა? რიგალა არა მგონია თო. ჩართება ერთი. მე ბოზა არ ვარ. მე ბოზი არ ვარ. პროსტა სამი ქმარი მინდა. გული დიდი. გლე დიდიო ძმა. მე გამოვირიცხე. გამარჯობა, ძვირფასო მაყურებლებო. მე ვარ ადილ მამედოვი. 23 წლის ვარ და კახეთის რეგიონში ვცხოვრობ. ეთნიკურად აზერბაიჯანელი ვარ, თუმცა საქართველოს მოქალაქე ვარ. ეს არის ჩემი TikTok-ის გვერდი. გთხოვთ დამიდგეთ გვერდით და გამომღეთ. რათა მომიძონოთ და დამიჯეროთ მხარი, აქ გამოვაქვეყნებ ჩემს ყოველდღიურ ცხოვრების სტილს. რო დალაგებულად ბოზობს, საზოგადოებისთვის გადასაცემ მოსაზრებებს და ჩემს პროფესიასთან დაკავშირებულ მასალებს. ეს მე ვერ ვწერ ხოლმე ქლეფები. მეც ვერ. მისალმები. შინაარსი არ იქნება, პირიქით ნახავთ უფრო მრავალფეროვან და მოცულობით კონტენტს. პერიოდულად რეკლამებსაც გამოვაქვეყნებ. აბა კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა შენიც აბა ძმა, წარმატებები. წარმატებები. ე ნიგა! რას ქვია ნიგა? შენ ნიგა ხარ? ბიჭო, წესიერად ველაპარაკე. წესიერად მელაპარაკე. აბა სადაური ხარ შენ? მე საზანგეთიდან ვარ. საზანგეთი. არა, მაგას ნიგა არ ქვია. აბა რა ქვია? ზანგი. ზანგი. ძალიან რას მაგრამ როგორ ეცინება? ვიმატყვეს რატო კნავისო? რა კნავის? განწირული. ვინ კნავის? ხო და მე სხვას ვკითხე მეთქი რა ხდება. კაპოტს ხსნის ბიჭო. ნახადეო და ნახო. აბა ახადე. კაპოტში კნავის რამე? ხო, რაღაცა. კატა ხო არაა შეგნით? უეჭველი. მეს ხო. კატა აშკარად არსად არ არის. მანქანა კნავის თვითონ. მანქანა ვერ არის და რა კნავის? კატა. ოპა! ეს ვინმე სელებრიტია? ეს ვინმე სელებრიტია, აუცილებლად დღეიდან მოგვარებული აქვს ჩემთან და ჩემ კომენტარს ამდენი ლაიქი აქვს. 2975. კაი გოგო არის სხვა შე. ანი ლოლაძეს აქედან ვეპატიჟები კი არა და ვიწვევ, პოდკასტი არ გამოვა არც რა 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 ერქმევა მაგ ვიდეოს. ხო და ანი მოდი და ძველ ვიდეოებს ვუყუროთ, ვიღადაოთ და შევრიგდეთ რა, აქ შევრიგდით მამეთ. გული ზედმეტად ბევრი გვაქვს. აა ხო არა. რა მოტოა კი სათხოვს? შლაგბაუმი სადა აქვს ძმას გაკეთებული? თავის პარკინგი აქვს ძმა. არა, თემა რა არის, ანუ აქედან ხო შეიყვან მოტოს და გაზადნავ და ჩააყენე. დაცულია ბაბუ. აქედან უყენია, მერე რკინა არ უყენია. კი, ვერ გაიყვან. არა ძმა, რა ბიჭო, ფსიქოლოგიური ფაქტორი აქ მანდ გაკეთებული. იუკესუბა. სხვა შორის ძალიან ნიჭიერი ქალია. უნიჭიერესი. კი, ესე ფულს რო აკეთებ. ნიჭიერი არის კიდე? აღარ. აღარ, ნიჭიერი. ბიჭო, მაგარი იდეა. შემდეგ ანი ლოლაძის ერთად ნიჭიერი. მე და რა? ყლეობა. ვინ არის ჩაქაფულისთვის შექმნილი? მეცოდებიან. მილოვა იმენა ქართველი მილსტროვი. იმენა მილსტროვი. Ended stream. ეს ხო დოთიას ის არის რა ქვია? ვინ? ქრაში. არ ვიცი. როგორ არა ძმა? არ ვიცი, მაგრამ არ ვერე. დოთიაშ უნდა დააკომენტაროს, ანუ მართლა ქრაშა ამ გოგოს თუ ღადაობ. ჩემ BMW ხე დაწერს არა? ჩემ BMW-ში. არა, არა, ის ჩაიყო, ორი წამი დოთიაშვილ გადაღებაზე ვართ მილოში, პავილიონში, მოდის დოთიაშვილი. თავისი დედამოტყნული BMW-ი არის და არ გაიყინეო, მოდიო ჩაჯექი მანქანაშიო. შენ გეუბნება? ხო, და მოწიო თან მანქანაში რომ დავილაპარაკო. კარგი მეთქი, სამ ბიჭები მოვიდოდნენ, ჩავუჯექი მანქანაში. ეხა გათბობას ჩავრთავ. დავამხელე ერთი ორი, ჰე, რა გათბოა, დაიჯერე ბიჭო. მეთქი ანუ, კაი მეთქი. სიგნალი არ მუშაობს მანქანაზეო. კაი მეთქი. ფანჯარა როგორ ჩამოვუწევ, თქო რომ მოწვევ, ვერ ჩამოუწევო. მანქანის კარები როგორ გავაღოთ? გადავალ ეხა და გარედან გაგიღებო და მოიცადე. მთავარი, მანქანაში ხო არის რომ გათბობას რო რთავ. ხო. ბუხარი აქვს. ბუხარი რა ნახშირი შეშა უნდა მიიტანო მანქანაში. ხო და შეშა უნდა დაანთო ძმა. მე მაინტერესებს კომენტარებში თუ დაწერთ აი დოთიაშვილს რა უმუშავებს მანქანაში. აი really მე აუროდ ინტელი გაიჩნდა, ესეც გათამაშების ერთ-ერთი ვიდეოა. აუ, oh shit. ეს მახსოვს სხვა შორის ეს TikTok-ი. ვის არ ახსოვს? კატანებიც ქონდა. We all crack. აი რა. პირველი ვიცანი, მეორე ვერა, მესამეც ვერ ვიცანი. შავთი. შოთი ვიცანი. ვინ არის შოთი ძმა? შავთი, შავთი, შავთი. რა გინდა? ესეც ვერ ვიცანი. ეს ვიცანი. პროსტა ვიცანი, ვერ ვიცანი. ვიცანი. ეს ვიცანი. მაგრამ ვერ არ ვიცანი შავთი. ვერც. ჰარდქორი მორჩა, არ ვიცი, Minecraft-ს თუ ვინმე უყურებდით. კაროჩე ეგეთი რაღაცაა Minecraft-ში რა, ანუ ერთხელ როგორც რეალურ ცხოვრებაშია, ერთხელ თუ მოკვდები მორჩა რა. რომ მოკვდები ეს სული ხარ და დაფრინავ. და 5 წელი ვთამაშობდი და მოვკვდი. 5 წელი ცოცხლობდი? 5 წელი ვცოცხლობდი და მოვკვდი. გუშინ წინ. მართლა ბიჭო? გრიგალა არის ზოგადად პირველი იუთუბერი TMG-სთან ერთად, ვინც ვაფშე YouTube-ი დაიწყო. მაგარი დრო იყო. თვეში მაგარი დრო იყო. ეს იყო აი YouTube-ის პრაიმი. ნიკუშამ ეხლა გახსნა gaming ზონა თუ არ კენდი! ლეხანოვზე, მარჯანიშვილზე. Gaming room TMG ზონა თბილისი. Instagram-ი არის TMG ზონა თბილისი. იაფიც არის ყველაფერი და ნახე რას მასაპორტებს. მაგარი ჰოტდოგები აქვთ აი. კი, ანუ ვისოლის ჰოტდოგები. ვისოლის ჰოტდოგები. ქენდი მოვიდა ჩემთან. მაშინ იქ გადა ჩემთან არა. გადაღებაზე რომ მოვიდა. ტელეფონი რო ამოატრიალა, შენ TMG ზონის სტიკერი ქონდა დაკრული. ვიცი. W W როგორ კეთდება? მე და საიჭოს ბავშვი. აა, ეს ის არის საიჭოს ის არის ხო შვილი? ხო. ძალიან საყვარელია. ძალიან ჩემი. მამას არ დაემსგავსა, კაი. ბაი მე დავარდები მეთქი. ფახ. ო, ფახ, ფახ, თავს დაარტყავ. ამოჩოცდი, თორე ეხა კუდით დამოგიყვან. აი. ბიჭო, ესენი რო ბაზრობენ, მე შინია ძმა. მე ბიჭო. პროსტა არ ლაპარაკი დამიწყოს გამოუყლებ. ყველაზე მაგარი. ყველგან სადაც გადაცემაში მიხვალ, კვლავ თუ იყო შკავდეთ TMG ზონა არ რეკლამას თვითონ. თუ იყოს მატვენი. ხო? და როგორ არის? ის სიტყვები რაც შეათეს, იმას იძახიან. და ასე ინგებს მას სადაც და ერთს რო გასძახებ რო გაიგებს ეგრე. ნიკა TMG, ნიკა TMG, კი არა TMG ზონა TMG. დარწმუნებული ვარ, რომ 20-ვეს გამომკლავდებით. დავაგებინოთ. 20-ვეს? არ მჯერა. რა მაქვს? ღმერთს გეფიცებ, ეხა რო ჭამს გავგიჟდებ. 20 ცალს შეჭამ? ავდგები და გავა. მატებ თუ არა? რა? რას დავიმატებო კიდე ძმა. წვენი. აი საკმაოდ ბლომადობს, მე მიყვარს ძალიან. ბევრი წვენი რო აქვს ხინკალს. 20 ცალს მთელი ოჯახი ვჭამ. აი მაქსიმუმ ხინკალი ვჭამო. აი ძალიან მშიერზე. რამდენია? 8. ჩემი აზრით ზოგადად გოგოსთან სანამ სადმე წახვალ რა. აი მე მაგალითად ეს ვიდეო რომ ვნახე რესტორანში არ წავ. რა 20 ხინკალი ჩემი საღოლო. ჩემ პრაიმში ვერ ვჭამდი ძმა ოპერაციამდე 20 ხინკალს მე გადავევი. და ასე ვერ ჭამდი. კაი ეხა ეს გოგო ხო ნახავს ამ ტიპს გული დაგვიწევს მართლა 20 ცალი ხინკალი ჭამა? მაგრამ 20-ის ჭამს რა უნდა. არა უნდა შეჭამა. ჰა 8 ვჭამო ძმა, აი 8. არა პრაიმში ვერ ვჭამო. 8, მაქსიმუმ 8 ვჭამო. მოწყენილი ბიჭი მე ვნახე ლირი ფეხზე იყო ვიცი. კაი ედიტია. უბანში ხოძებისო შევიტანე წვლილი. ძმა, ეს რა არის? პრიუსია თუ ტრანსფორმერი? ოპტიმუს პრაიმი ეხა ბამბლბი რო გაიშლოს, რო გადაკეთდეს. შიგნით რა? რა ხდება შიგნით, ძმა? ხო ჩავჯდებოდი კი. ყველაფერში კი მანქანაა. იმე კონტენტ კრეატორია ძმა. აი უკან ჩემი. How to make photo nostalgia, choose photo. რა პატარაა? აი აქა პატარა ძმა, მეც რა პატარა ვარ. აქ ვარ, ჰა 16-ის ვარ. პატარები ხარ. მოკლედ დავით აღმაშენებლის გამზირა. რა გეეთოთ გულიანია წერან ხო ამბობ. აქ არის მე ნიკა TMG ქიმერა ვართ. TMG ზონა არის ხალხო აქ და მობრძანით მოკვდეთ რა. დავით აღმაშენებლის 10 ნომერში მეგობრებო გელოდებით. თუ არ მოიხსნით თვალებს მოვაჭამ. ხვალ რევაზასთან იქნება MMA 10 იუთუბერი versus 1 პროფესიონალი MMA მოჩხუბარი და გადადით უყურეთ რევაზასთან. შეიძლება ბოლო ვიდეოს ვიღებ დღეს მეგობრებო და ხელიც უნდა მომაწერინო ხო რომ მოუკვდე რომ რამე იყოს ხო მეგობრებო თუ რევაზას ვიდეოში მოკვდები მე მოვაწერე ხელი რა პასუხისმგებელი რეზი არ არის. ედიტები ბევრი გააკეთეთ კომპიუტერი რომ მოიგოთ და TMG ზონაში იარეთ. ხო TMG ზონაში მოიტანეთ ხოლმე ყვავილები. ეხა ბიჭო დავაფიქრე მართლა რომ დაიბრიდო ჩემი რა ჰაიპი. რა დავიბრიდო ბიჭო გადი გამანე თუ მოვიდე ჩემი კარგი მოხდა. მგრძნობისთვის ნამდვილად კარგი დღე იყო. რა იყო? რაღაც მოიპარა სუფრიდან. და ნახე როგორ იპარა. აი მე რო აჭამოს ბიჭო. ძაღლსაჭი მე ესო რა საყვარელია. ვაფ ვაფ. თორე აი ეგ ჯდომა. არ შეჭამა. ოპა. And the moon comes up. აქ რო ავანთებინო შეგიძლია? არა და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, ყველამ დაინახა და გვივიდ ფსკერს ვინგვით. აუ ძმას რამდენი ქეში დააქვს პარკით ჩემ ნიკა? არ არის ბევრი. ერთი სტოტი შეიძლება. 100,000 ხო, 10 ცალია, ხო. ანუ 100,000-ია და. ჩემი ოცნება რა იცი? რა? პორშე. პორშე რომელი? მართლა კი არა, ფერარი. მე ჩემი პორშეა. ფერარია ჩემი ოცნება. ჩემია პორშე GT3 RS. არაფერს, ავთობიძია რო ემსახურები ქართულ ხალხს, გავმართვი ეს ბრელოკი ვემსახურები საქართველოს. მომეცი ეს. არა, ვემსახურები საქართველოს 67-ია ეს. 67, 67, 67 ავთობიძია ეს. კარგია, კარგია, კარგია. ზურაბიძია, მოდი TMG ზონაში. ახლა რა ქენი იცი? ხო. რა ჭირს ბიჭო სახე? იყეფე ძაღლივით დამთავრებამდე. ამამ. ამამ. ეს არ ვიცი რა ჯიშის ძაღლი იყეფს ესე. ამამ. შევნი კი არა შენ. შენ არ გაგიტენდეს ხვალინდელი დილო. ეს მე დამღობებული გინებაზე ეს რაღაცა შეიძლება უჩივლონ ან დაადგნენ და წყევლაზე არ გაგითენდეს ხვალინდელი დილო. წყევლას თან ვერ უჩივლებ. შემდეგ TikTok-ზე სანამ გადავალთ, TMG ზონაში ვართ კიდე ერთხელ გეტყვით და გელოდებით ყველას, ვინც კომპიუტერზე თამაშობთ, PlayStation-ზე თამაში გისწორდებათ, რა ვიცი, Netflix-ზე ფილმის ყურება გინდათ, VIP ოთახები გვაქვს, პლუს 18 კომპიუტერი გვაქვს, კომპიუტერების პრემიუმიც გვაქვს და პროფესიონალი ქაუნთერის მოთამაშეც აქ გვაქვს. რომელიც კომპიუტერებში რაღაცებს თუ ვერ ერკვევით ქაუნთერში და რაღაც სეტინგებს რაღაცებს გეტყვი და დაგიყენებთ. რევაზას მიმართეთ. ჩვეულებრივ. რამდენს დაუწერდი? 10. 10 რომელს? ორივეს. ორივეს 10? 100. არა, მე დავუწერდი ქერას 6 და ამას 7. რამდენიდან? 20. ამ გოგოში ყველაზე ლამაზი მაინც დოთიაო და თუ ვინ არის? დოთი ვინ არის? ბიჭია უეჭვი. დოთი! დოთია რომელიაო? ყველაზე ლამაზად შეგრაძო. დოთია შვილი? ამ გოგოშიო, ამ გოგოში. გოგოსავით ლამაზი რო არის ბიჭებში ძალიან სიმპათიურია. მე მგონი რომ დოთიაშვილი თვითონ აედითებს თავის ხო, ანუ მე მგონია რომ რაღაცა დოთიაშვილი მე ორი წამი ეხლა აი მარხზე შევალ და ყველაფერი იქნება დოთიაშვილზე. დოთიაშვილი, დოთიაშვილი, დოთი. დოთი მაგარი არხი გაქვს მოხოდით. კაი, უყურე. ეხლა უყურე დოთიაშვილზე იქნება ედითი, უყურე. უყურე, ეხლა უყურე. უყურე ეხლა. ედიტზე ვცნობ ძმა, ედიტზე ვცნობ. ნახე რა უყენია თან ჯერ ით კლიპს. ძველი აკაუნტი დამელყო 54000 ყავდა. აქაც დოთი ჩემ ვინ გააკეთებს ბიჭო დოთიაშვილს ეს თავის გარდა. დოთი! უყურე! უყურე! დოთი ჩვენზეც უყურე! აუ, ეს კადრები ვაშე საიდანაა აქვს ძმა? კიდეც ძმა, რამდენი არხი გაქვს ძმა? Wine and drinking hazel. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, მოვრჩით, არ ვიცი, დიდი ხანია TikTok რეაქცია არ გადამიღია და იმედი მაქვს მოგეწონათ. დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა, რევაზას არხიც აღწერაშია და შეიძლება რევაზას არხზე ნიკუშა ყალიჩავა გარდაიცვალოს ხვალ, დილით. TMG ზონაში მოსვლაც არ დაგავიწყდეთ, დავით აღმაშენებლის 10 ნომერშია, Google Maps-ზეც TMG ზონას ჩვეულებრივად ნახავთ, Instagram-ზეც გადმოდით, დაგვაფოლოვეთ TMG ზონის გვერდზე, აღწერაშია მოკლედ ყველაფერი და 10,000 ლარიანი კომპიუტერი თამაშდება, ყოველ ნათამაშებ ერთ საათზე ერთ ბილეთს მიიღებთ, პლუს TikTok-ზე ედითებს თუ დადებთ #TMG ზონით, მანდაც გათამაშებაში ერთვებით და წინა ვიდეოს კომენტარებში შეგიძლიათ პროსტა კომენტარი დაწეროთ და 10 გამარჯვებული კიდე მაქედან ამოვა. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით! Fuck this shit, I'm out. Fuck this shit, I'm out. No thanks. Don't mind me. I'ma just grab my stuff and leave. Excuse me, please. Fuck this shit, I'm out. Nope. Fuck this shit, I'm out. All right then. I don't know what the fuck just happened, but I don't really care. I'ma get the fuck up out of here. Fuck this shit, I'm out.